Și asrulebs tu arahelis supleba dapirebas romelic orieta zodzda orzaz gaitsa. Irakli Kobakhidzes natkhami aks rom tu chvens kveqanas dekembershi kandidati status mianicheben barieri 5-dan 2%-amde shemtsirdeba. Shesabamisi sakonstitutsio srulebata paketi parlamentshi ukve registrirebulia, tumtsa martveli partia mis miqebas archkarobs. Sakitkhi aktualuri kidev ertkhel gaxda evrokomisiis dadebiti rekomendatsiis gatsemis shemdeg. Ikneba tu ara politikuri jgupebis motkhona barieris datseva da tu aketeben gadmartebebs saparlamento umravlesobashi. Mariam Chikovani mușaobs temaze. Როგორც ჩანს, მმართველ გუნდში პარტიის თავმჯდომარის დაპირების შესრულებას არაპირებენ. Მიუხედავად ირაკლი კობახიძის განცხადებისა, რომლის თქმით ევროკავშირის მიერ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებიდან ერთ თვეში პარლამენტის სამივე მოსმენით მიიღებდა კანონს და როგორც 2024 წლის ასევე მისი მომდევნო საპარლამენტო არჩევნები 2%-იანი საარჩევნო ბარიერით ჩატარდებოდა, მას შემდეგ რაც ევროკომისიამ ქვეყნისთვის დადებითი რეკომენდაცია გასცა პარტიაში საკუთარი სიტყვები უკან მიაქვთ და აცხადებენ, რომ ბარიერის დაწევის საკითხი აღარ განიხილება. მმართველ გუნდში ამტკიცებენ, რომ კობახიძის მიერ გაცემული დაპირება შეთავაზება იყო ოპოზიციური პარტიებისთვის ეთანამშრომლად სტატუსის მინიჭების პროცესში, თუმცა ეს არ შედგა. შესაბამისად, საკითხის გადახედვას არაპირებენ. თქვენ ახლა შეგიძლიათ მოისმინოთ ირაკლი კობახიძის 1 წლის წინანდელი დაპირება და მისი თანაგუნდელების შეცვლილი პოზიცია უკვე დღეს. Хотят усамсить нам საქართველოს მეკანდიდატი სტატუსის მიღება, ხელს შეუწყობს ქვეყანაში პოლარიზაციის ხარისხის შემცირებას, მის შემდეგაც სულად პროპორციული საარჩევნო სისტემა 2%-იანი საარჩევნო ბარიერი 2024 წელს ქვეყნისთვის ოპტიმალურ პოლიტიკურ მოცემულობას შექმნის. ეს რა პასუხი შეთავაზება გაკეთებული იქნა ქართული ოცნების თავმჯდომარის მხრიდან იმ მიზნით, რომ ოპოზიცია ჩართულიყო მთელ რიგ პროცესებში და ეს მიღებული ყოფილიყო ჩვენი პარტნიორი ქვეყნების მხრიდან ერთგვარ სიგნალად. ეს სიგნალი მაშინ იყო უარყოფილი, შესაბამისად ეს შეთავაზება ძალაში აღარ არის. რაც შეეხება კონკრეტულად ბარიერს, ამაზე მსჯელობა არ მიდის. Opoziției მიაჩნიათ, რომ ბარიერის დაწევა იგულისხმება ევროკომისიის ჩანაწერში. Კონკრეტულად ევროკომისიის ერთ-ერთი დათქმა თავისუფალი, სამართლიანი და კონკურენტუნარიანი საარჩევნო პროცესის უზრუნველყოფა, განსაკუთრებით 2024 წელს. წინაპირობის მიხედვით ევროკომისია მოგვიწოდებს საარჩევნო რეფორმების დასრულებისკენ, მათ შორის მიმითითებულია ამომრჩეველთა ადეკვატური წარმომადგენლობის უზრუნველყოფა არჩევნების დღემდე დიდი ხნით ადრე. Სწორედ აი ამ ჩანაწერზე მიუთითებენ მმართველი გუნდის ოპონენტები, რომელთაც მიაჩნიათ, რომ ბარიერის წევა და 2%-იანი ბარიერი არის აუცილებელი იმისათვის, რომ 2024 წელს არჩევნების შედეგად მრავალპარტიული პარლამენტი შედგეს. Რა თქმა უნდა, ჩვენ ხარს უჭერთ ბარიერის დაწევას, იმიტომ რომ არ შეიძლება ხმები დაიკარგოს. ახლა ხმების დაკარგვა და შედარებით მომცრო პარტიების თამაშგარე მდგომარეობაში დატოვება აწყობს სწორედ ამ რუსულ რეჟიმს. Სწორედ პოლარიზაცია აწყობს რუსულ რეჟიმს, მას არ უნდა რომ სხვა მოქმედი პირები შედარებით მომცრო პარტიებიც იყვნენ წარმოდგენილი საქართველოს პოლიტიკურ არენაზე, მათ უნდათ რომ ვინც 5%-იან ბარიერს ვერ მიაღწევს, ყველა იმათი ხმები წაიღონ დიდწილად თვითონ. Სასახად ნიშნავს ბარიერის დაწევის რეკომენდაციას და მოთხოვნას ევროკომისიის მხრიდან. Amaze lelos raime tipis განსაკუთრებული შეფასება არ გააჩნია მარტივი მიზეზის გამო. Ჩვენ ბარიერის პრობლემა არ გვიდგას, ეს ერთი და მეორე. ყველა ბერკეტი არის ხელისუფლების ხელში. ხელისუფლება უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, თუ უნდა რომ ამომრჩეველთა მხარდაჭერის დიდი ნაწილი არ დაიკარგოს და არ დარჩეს საპარლამენტო საქმიანობის მიღმა. ევროპელი ზუსტად არ უთქვა გულისხმობენ თუ არა ბარიერის დაწევას, მაგრამ ნამდვილად ბარიერის დაწევა ყველაზე უკეთესად შესაძლებელი ჩანაწერს, რაც გაკეთებულია და ზოგადად დაბალი ბარიერი ჩვენ პოლიტიკურ სისტემაში ძალიან კარგი ექნებოდა, იმიტომ რომ უბრალოდ ბევრად კონკურენტული პოლიტიკური გარემო გვექნებოდა. ახლა 5%-იანი ბარიერით სულ რამდენიმე პარტიას აქვს ბარიერის გადახდის შესაძლებლობა და უამრავი ხმა ჩვენი ამჩელის დაიკარგება. Საინტერესოა ევროკავშირში გაწევრების მომდევნო მოლაპარაკებების ეტაპზე პროცესში ხომ არ დააზუსტებს ევროკომისია საკუთარ დათქმებს და ხომ არ მოუწოდებს მართველ გუნდს იმისკენ, რომ დაწიოს საარჩევნო ბარიერი. მარიამ ჩიქოვანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Მადლობა, მარიამ.